2003 წლის მონაცემებით საქართველოში 200,000 ადამიანი C ჰეპატიტის მატარებელია. როგორია ინფიცირებულთა რაოდენობა დღეისათვის, ამას არც ერთი ოფიციალური სტატისტიკური დოკუმენტი არ გვეუბნება. დაახლოებით ერთი წლის წინ საქართველოში C ჰეპატიტზე მკურნალობა თითქმის 4-ჯერ გაიაფდა. ერთი კურსის ღირებულება 20,000 დოლარის ნაცვლად დღეს 4,500 დოლარად არის შესაძლებელი. მნიშვნელოვანი შეღავათის მიუხედავად სამკურნალო პრეპარატის უკუჩვენების გამო დაავადებულთა დიდი ნაწილისთვის ეს მეთოდი აკრძალულია. სახელმწიფოს მიერ 2013 წლის ოქტომბერში გამოცხადებული ტენდერის შედეგად C ჰეპატიტით დაავადებულებს 20,000 დოლარის ნაცვლად პეგილირებული ინტერფერონის კურსის ჩატარება 4,500 დოლარად შეუძლიათ, თუმცა აღნიშნულ პრეპარატს უკუჩვენებები ახასიათებს, რომლის გამოც მსოფლიოში დაავადებულთა 68% ინტერფერონის თერაპიით ვერ სარგებლობს. ამერეს ბოლოს ანალიზები, იმ ანალიზებმა, ესე იგი, წყალი აჩვენა დეტა 100-დან 150 გრამი მენჯის უკანა იმაზე. ამიტომ ამიგრძალეს მამ ფაქტიურად წამლით იგი, რომ მაგას აქ უკუჩვენება და შეიძლება ღვიძლი მოხდეს უფრო არეს მდგომარეობაში და უფრო მოხდეს იგი, რა ქვია. C ჰეპატიტის 6 გენოტიპი არსებობს საქართველოში, პირველი სამია გავრცელებული. პეგილირებული ინტერფერონით მკურნალობა პირველ და მეოთხე გენოტიპების შემთხვევაში ნაკლებად ეფექტიანია. აღნიშნულ თერაპიას ქვემოთ ჩამოთვლილი გვერდითი მოვლენებიც ახასიათებს. არ შეიძლება ინტერფერონის გამოყენება დეკომპენსირებული ციროზის დროს, ასევე არ არის მიზანშეწონილი ფეხმძიმე ქალებში და სამწლამდე ბავშვებში. თუ გაქვთ პრობლემები ჰემატოლოგიური, როგორც არის თრომბოციტები, ერიტროციტების რაოდენობა, ასევე ფარისებრი ჯირკვლის გართულება, ტუბერკულოზის მკურნალობის წამლებთან არ არის მიზანშეწონილი და ჯერ უნდა მორჩეს ტუბერკულოზის მკურნალობა, შემდეგ დაიწყოს ინტერფერონ თერაპია და ასევე ახასიათებს ფსიქიური გვერდითი მოვლენებიც. მსოფლიო მოქალაქეების 68%-მა, რომელთაც ინტერფერონით მკურნალობა არ შეუძლიათ, ისეთი მედიკამენტები უნდა გამოიყენონ, რომლებსაც ანტივირუსული მოქმედება ახასიათებთ, ინტერფერონისაგან განსხვავებით, რომელიც მხოლოდ იმუნიტეტის გაძლიერებას უზრუნველყოფს. არის ახალი თაობის პირდაპირი ანტივირუსული მოქმედების პრეპარატები, რომელიც უშუალოდ ვირუსის გამრავლებას უშლის ხელს. მათი მიღება არის გაცილებით მარტივი, იმიტომ რომ არის ტაბლეტირებული ფორმები და გამომდინარე იქიდან, რომ ინტერფერონი არ მონაწილეობს ამ სქემებში, ახალ სქემებში, გაცილებით დაბალი არის როგორც გვერდითი მოვლენები, ისე სხვა პრეპარატებთან და სხვა დაავადების მკურნალობის პრეპარატებთან შეუთავსებლობა. ეს რა თქმა უნდა გაზრდის იმ ადამიანთა რაოდენობას, რომელიც ჩაჯდება თერაპიაში. სოფოს ბუვირის თერაპიაზე, რომლის ღირებულებაც ევროპაში 90,000 ევროა, საქართველოში ხელი არ მიუწვდებათ. არასამთავრობო სექტორი ხელისუფლებას ეგვიპტის გამოცდილების გაზიარებას ურჩევს, სადაც სამკურნალო კურსის ფასი 900 დოლარამდე დაიყვანეს. პეგილირებულ ინტერფერონს უკვე ვადა გავუვიდა თავიანთ პატენტს და შემოვიდა ახალი პრეპარატები, რომლებიც უფრო ეფექტურია, მაგრამ ამავე დროს უფრო ძვირად ღირებულია. თუ ჩაერთვება ამაში სახელმწიფო, თუ მოლაპარაკებები ფარმაკომ კომპანიებთან, შეიძლება მოხდეს ამ ფასდაკლების აშარება ან მძიმე პაციენტებზე, ვისაც ჯერ კიდევ არ არის მისთვისაც საკმარისი ამით მკურნალობა, შეიძლება როგორმე იმათ დახმარება აღმოუჩინონ. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში დაახლოებით 200,000 ადამიანია C ჰეპატიტის ვირუსით ინფიცირებული, რაც ქვეყნის მოზრდილი მოსახლეობის 6.7%-ს შეადგენს.